გამოშვებას თურქეთში არსებული ვითარებით ვიწყებთ. ქვეყნის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა მიწისძვრისგან დაზარალებულ 10 პროვინციაში სამთვიანი საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. თურქეთის პრეზიდენტის განცხადებით მიწისძვრების შედეგად დაღუპულთა რიცხვი 3559-მდე გაიზარდა. სტიქიისგან დაზარალებულ რეგიონებში კი 13 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს. ბოლო მონაცემებით თურქეთში მასშტაბური სტიქიის შედეგად 22000-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. სამძებრო სამაშველო ოპერაციის ფარგლებში მაშველებმა 8000-ზე მეტი ადამიანის გადარჩენა შეძლეს. მიწისძვრებმა 6000-ზე მეტი შენობა გაანადგურა. ამ ეტაპზე თავშესაფარში გადაყვანილია 380500-მდე დაზარალებული მოქალაქე. Თურქეთი არა მხოლოდ თავისი ისტორიის, არამედ მსოფლიო ისტორიის უდიდესი კატასტროფის წინაშია. გადაუდებელი დახმარების და დამხმარე საქმიანობისთვის პირველ რიგში ჩვენი ინსტიტუტების განკარგულებაში გამოყავით 100 მილიარდი ლირის რესურსი. ამჟამად ჩვენი 53000-ზე მეტი სამძებრო სამაშველო ოფიცერი და დამხმარე პერსონალი მუშაობს ნანგრევების ზონაში. რიცხვი ყოველ საათში იზრდება გუნდებით თურქეთიდან და საზღვარგარეთიდან. ჩვენი ჟანდარმერია მუშაობს კატასტროფის ზონაში თავისი 1000-ობით პერსონალით, ასევე 26 სატვირთო თვითმფრინავით და ჩვენი სანაპირო დაცვის სარდლობა თავისი გემებით და ნავებით. ჩვენ მივიღეთ დახმარების შეთავაზება 70 სხვადასხვა ქვეყნიდან და 14 საერთაშორისო ორგანიზაციიდან. ვესაუბრეთ 18 სახელმწიფოს და მთავრობის მეთაურს, რომლებმაც დაგვირეკეს ტელეფონით. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ მეგობრებს, ვინც დარეკა, გამოგზავნა შეტყობინება და გაავრცელა განცხადებები, რათა გადმოეცათ მხარდაჭერა და დახმარება ჩვენი ქვეყნის ამ რთულ დროს.